უკაცნობილია კატალონიაში ჩატარებული არაოფიციალური რეფერენდუმის შედეგები საყოველთაო გამოკითხვაში მონაწილეთა 80%-ზე მეტმა ავტონომიური გაერთიანების დამოუკიდებლობას დაუჭირა მხარი. ესპანეთის ხელისუფლება აცხადებს, რომ რეფერენდუმს იურიდიული ძალა არ აქვს, კატალონიის ლიდერები კი დიდ წარმატებაზე საუბრობენ. Catalonieshi gamartul egret odebul saqovaltao gamokitqvashi monatsileebs or kitqvaze onda gaetsat pasuxi. Aseve ksurtu ara rom es saxamtsipo igos damoukidebeli. Catalonis vitseprezidentis Juana Ortegas ganzxadebit orive shekitqvas dadebitad upasuxa referendumshi monatsileta 80%-ma 72%-ma miasedma protsentma, rats 1,649,229 adamian shiadgens. Espaneti shemadgelobashi Kataloniis saxamtsipos arsebobas mkhari dauchira saqovaltao gamokitqvashi monatsileta 10%-ma 80,500%-ma ki orive shekitqvas uarqopidad upasuxa. Araofitsialur referendumshi monatsileobas sul 2,250,000 adamianma miigo. ჩემთვის ძალიან ემოციური დღეა და ძალიან ბედნიერი ვარ. ჩვენ დღეს პირველი ნაბიჯი გადავდგით კატალონიის დამოუკიდებლობისკენ. ოფიციალური მადრიდი არაოფიციალურ რეფერენდუმს უსარგებლოს და არადემოკრატიულს უწოდებს. კატალონიელი ლიდერები კი საყოველთაო გამოკითხვის შედეგებს დიდ წარმატება დაფასებენ. In the next future, ჩვენ მოგვიწევს გამოვიყენოთ ეს ინსტრუმენტი, ანუ არჩევნები, რათა ვცადოთ სრულყოფილი რეფერენდუმის ჩატარება და გავარკვიოთ, რამდენ კატალონიელს სურს დამოუკიდებლობა. Catalonia ხელისუფლებამ რეფერენდუმის დანიშნვის შესახებ სექტემბრის ბოლოს განაცხადა. თუმცა ესპანეთის მთავრობამ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი შეიტანა და რეფერენდუმის უკანონო ცნობა მოითხოვა. სასამართლომ სარჩელი დააკმაყოფილა, რის გამოც რეფერენდუმს იურიდიული ძალა არ გააჩნია. კატალონიელები ესპანეთის მოსახლეობის 16%-ს შეადგენენ. მათ საკუთარი ენა და კულტურა აქვთ. 7.5 მილიონ კატალონიელ შორის დამოუკიდებლობის იდეა ესპანეთში შექმნილი ეკონომიკური კრიზისის ფონზე გამძაფრდა.